კი. სიზმრადო ნახე. გარეთ თოვდა, მაგრამ სულ არ ციოდა. ციდან თეთრი ფანტელების ნაცვლად კანფეტები ცვიოდა. დოლარები! ეზოში შემომეგებდნენ მოსინდლე წკვილები კანფეტების ჭამისაგან. გაგვაჭრა. შავი ქონდათ კბილები. ბაკაკა ჯან, შენთან ვალ ალავერდს მატუკი მედეჯიმე შავწარბავ. აი, შენ გენაცვალეთ იმა, შენ გენაცვალე, შენ განვლილ გზას გაუმარჯოს, შენ აი ამ წელიწადს გაუმარჯოს. ეხლა კი შევავსებ და ჩემში ჩასახდა ბატონ ავლიბ ზურაბიშვილის სული დღეს. გენაცვალე. მყავს ხალხი. მოკლედ ხვდებით ალბათ რაც ხდება. ლაილაის, მოდი ასე ვთქვათ, წლის ბოლო ეთერი. სინიორ, სიმბოლურად სახალხო სუფრა თამადის გარეშე არ შეიძლება. ჟორიკა ამბარცუმა იქნება თამადა და ზალიკო ბერგერია ჩვენთან ერთად წლის ნაღდად ვიტყვი რომ გამორჩეული ორი ყველაზე საუკეთესო სტუმარი. ამითი დავამთავრებთ ამ წელს. და დიდი პატივია გაგიმარჯობთ ლაილაის. აბა, გაგიმარჯობთ. თამადა ხარ. ჟორიკ, ესე იგი კანფეტები არ გინდა, დოლარები გინდა. დოლარები, მაგრამ კანფეტები ყველგან არის. დოლარი გექნება კანფეტას იყიდი, როზებშიც წახვალ, რავი, ყველაფერს. ხო, თავისი მაინც რო არ თქვა, შანსი არ არის. გაუმარჯოს, მოიცა ლექსი თქვა გინდა. მიდი, აბა. ერთხელ მაქვს ეგ ლექსი, კი არა, უცბად ჩემი ამ ხანაკის მანქანაში დავახეთხე და მიდი. ხო ხმობას გნახე შემოცვლილიყო, როცა ზაფხული რუსთაველისა, ნეტამ ბადაგი არ დადელია და კოკაინი არ გამეღნოსა. უკაცრავად, ბოდიში თქვენთან, როგორ უფროსი ადამიანი. მე მინახე ბევრი ძველი ახალი წელი მოდის და ყველას უხარეა პატარობიდან დაწყებული ყველას. გაუმარჯოს ახალ წელს. შენ გენაცვალე, გაუმარჯოს, ჩვენი გაუმარჯოს. თოვლის ზაფხულია ჟორიკა. ნოდარ, გაუმარჯოს 1 მაისი, ჩემთან წამოდი ხელი მაისში. ხო შეიძლება ახალი წელი ისე გავაცილოთ, რომ შენ ახალი წელია, კი, ახალი წელი ჯერ ხუთ დღეში დგება. კარგი, შეანგელოზო. ხალხო, ჯიგრები ხართ, რომ მოხვედით და დაგვთანხმდით, ძმაო, მადლობა მართლა, იმიტომ რომ მოკლე დროში ხვდებით უკვე მერამდენედ უკვე ერთ. არა კაია ლაილაიში აქ ცენზურა არ არის. ბიჭო, ყველაზე შენ იმას მერე მოყვა, აი მაგას დავანებოთ. იცი რა მაინტერესებს? აი ყველაზე უცნაური ახალი წელი რა, აი 31 დეკემბერი, ხო ის ყველა რაღაც ჯადოსნური, მადოსნური რაღაცა თოვლი, ბაბუა თოვლი უნდა მოვიდეს. ყველაზე უცნაური ახალი წელი რა გახსენდება? რა ცოტა ტრაგიკულს ვიტყვი მაშინ. ისრაელში ვიყავი და საწყალი ზურა დოიჯაშვილი ცოცხალი იყო და ეს თუ იცნობდით ვინმე სიგარეტი სიგარეტი გაქვს ისა აქ ისა ბიოპსია გამიკეთესო ისე ისე და ვარ ვაიმე შენი ჭირიმე თავი გამანებე სიგარეტი მაშინ ვერ მაცონოს ვინც ვერ მოესწრო ამ ახალ წელს შენ გენაცვალე. ამბარცუმ, შენი საუკეთესო ახალი წელი გაიხსენე ერთი. უკაცა ჩარჩან ახალ წელს შეხვდით კვარაცხელია სახლში. ვა. ბადრი იყო თამადა? სახლში და ბადრისთან მურთაზასთან თუ კვარაცხელიასთან? მე მურთაზასთან. შელიასთან. ხო. პირდაპირ ცხოვრობენ გვერდზე გვერდზე. რეკავს ბადრი გელოდებით. მივედი და მე ვუთხე კვარა კაი ამბავი უნდა გითხრა რა. შეიძლება კაი ადგილზე იყოს ბავში. ანუ ატრაკებ ბევრს აქეთ და მერე რომ მორჩა ეს ამბავი ბედობაზე მივედი მივუთხე პსჟ-შია. საიდან იცი? ეს რო დაგებედება სი. საიდან იცი და აი ეს სიკეთე რა არის, იცი პატარა ბავშვს რო გაუკეთებენ კაი სიკეთე სიყვარული, ყველას უხარეა. გენაცვალე. ოჯახში გინდა პატარა ბავშვთან რომ მიიტან კანფეტს. აბა რა. კანფეტს თუ დოლარს? დოლარ კანფეტს. აბა ეხლა დოლარი რო მითხარ. დოლარი ჯერ კიდევ დოლარი დიდებს უნდა ხო ბავშვს კანფეტი. რო კანფეტები ვიყიდოთ. დოლარი მე ბავშვი იყიდის კანფეტს. ვიღოთ ერთად, ნაკეთში წავიდეთ. აჰა. აი არა, აშკარად კაი არჩევანი გავაკეთე. არა, ვარ აბა რა. ეგრეა. მე დიმა დამებედა მატუკი. ვაი, მე არა. როგორ არა ბედობას შენთან ვიყავი. და ეს შემოვიდა ეს 13 წლის ჩემთან მომიკვდა ყველა ვაფშე ამოვიდა ეს მოერიდე თამას მებო. მეგობრებო, აი ესეთი ხინი და სიყვარული თუ გინდათ რომ იყოს, გამოიწერეთ ლაილაის YouTube არხი. მოკლედ, ეხლა არ დაგვავიწყდეს სად ვიმყოფებით ჩვენ? უცვლელია ჩვენი ლოკაცია. ბილი ბერკის ირლანდიურ პაბში, კოსტავა 77. 77. ამის გარეშე არ გამოვა წლის დამთავრება და რა თქმა უნდა ჩვენთან არის ჩვენი ქომაგიც, რომელიც. სუფრა ომაგის გარეშე წარმოუდგენელია, მით უმეტეს ლაილაიში. მაგრამ მოეწონათ ორი, მაგრამ მოგეწონა. კი, ჟორიკა მაგრა ლეშა, შენ მინდა რა ქვია, ციყვრის სურსლის ყავისთვის მადლობა გითხრა, იმიტომ რომ მე მომეწონა. იქ ვიღაცა რატო არ დამალევინე, სად მოდი მომეცაცუნე ნო და. მეგობრებო, დაგალევინე. ცალკე დაგვპატიჟებ. არა მართლა რა. ყველა რაღაცნაირად. არა, ჟორიკა ჩემი მეზობელია თან ისე. სერიოზული რატომ უნდა ვიყოთ? კაი გადაცემა. არა, რა სერიოზული კითხვა, არა, ერთ კითხვას დაგისვავ, ერთ კითხვას დაგისვავ. დიახ. ვინ უფრო მაგარი კომენტატორია, ნოდარა თუ მე? ორივე კიდე იგივეს ვამბობ? ერთნაირები ხართ. მოკლედ ამ ერთმა ამ ერთმა ყლეები გვეძახა 2025-ში, ამან იქ აგინა ყველას. აი ესეთი ორი სტუმარი ყავს. ბატონო დიმა. დღეს არ მithქვია ეს სიტყვა, გეუბნები, ორივე ერთნაირი კაი ტიპები ხართ. აი აი ვიცოდი საახალწლო თუ არ გაგვიმეტებდი. გულში რასაც ფიქრობ, შენ ჯანში იყოს. ზალიკო, ზალიკო, ყოფილა შენი მეკვლე? არა, მეკვლე არა, მაგრამ მეზობლები ვართ ისე, აი რასაც იხსენებ და ღამის ვინ არ უშვებდა საქმე შეცემა? მეზობელია. ეს ცხოვრობს პირველ მეორე სართულზე, მე მეათეზე. და მე მეათე სართულიდან მეძახოდნენ მეთქი ხომ მოყევი გადაცემაში. კაცო, ეგ მოგვიყვა, ეგ წინა გადაცემაში მოყევი, შენ არ გინახია, მაგრამ ჟორიკა და დემე ყავდა სწორად მეთქი, დემეს დაბადების დღე იყო, ხო მგონი? ბიჭო, შენ რატო არ უყურებ? დაბადების დღე იყო დემეს. ხო, რატო არ უყურებ? ხო უტრაგე. ზემიდან კვირის ზალიკო სარსად. მეათე სართულიდან იქიდან რო იყვიროს, აი აქა რა. კიდე თავიდან ყვებით. ზემიდან მეათეზე. შენგან ხო, ვერ ავიდოდი. ახვედიო, ძიმამ კითხა, მერე ახვედიო და აბა რას ვიზამდი მეთქი მთელი კორპუსი გააღვიძეს. ამოვიდა დალია ვისკი ცაფეფლე მაჩუქა. აა, ჩემი გაკეთებული, ხო. მერე როგორ გაგრძელდა ის საღამო? ჟორი. ხო, დილამდე. ჟორი. დილამდე. სადღაც მიდიოდით, მე მგონი ბათუმში მიდიოდი შენ და არც გიშვებდნენ. ჩაკ ნორისი. ძღოლი რო გერღოდებოდა. ჩაკ ნორისი ცოცხალია? ჩაკ ნორისი? ჩაკ ნორისი ცოცხალია. ჩაკ ნორის გაუმარჯოს, მა. ბიჭო, თავად არის ეს კაცი. ზუსტად გავიდა 30 წელი, ბოდიში თქვენთან. ბოდიში რატო? 42 წელს ვიყავი უკვე და დაპატიჟა ნევადაში. ნევადაში? ჩაკ ნორისმა? ახალ წელი 25 დეკემბერს. აი 24-ში ჩაკ ნორისი უნდა დავგუგლო ესენი ფრაზები. მიუნხენიდან ნიუ-იორკი. აჰა. დიდო. მოსკოვ, დიახ, რატომ არა, რომ პრიგლასიტელნი იყო, ამხელა ქაღალდი იყო. ჟორი, ეხა 30 რუბლელი და რაღაცები არ დაიწყო. პასპორტის პეჩატი და ვიყავი სტუმრად. ვა, ჩაკ ნორისთან, შენ რა ოჯახი რამე დედა მამა იყვნენ მაგისი? დედა მამა ბავშვები. ნევადაში ვიყავით დაჩაზე. იქ გააკეთეს. დაჩა? მცირად გეუბნები, აგარაკი აქ თო? სუფთა ვილა. ვილები, ამერიკული ვილა რა. ბასეინები და იმი. ჩაკ ნორის ვილა რო არ ქონოდა რამაზი საღამო. ხო და ეს ლამაზი საღამო შენ ხარ თამადა რა, მიდი ერთი სადგრძელო შემოგთავაზე რა. მე მინდა დავლეო ბიჭებო, იცი რა, საქართველოს. კი აბა რა. სადღერძელო, რატომ იცი, აი საქართველოთი უთბილისოდ არ შემიძლია რა, რა შემიძლია და მეცხოვ რა, ყველგან, აი დიმამაც იცის. კი. ყველგან მყავს მეგობრები, ძმაკაცები. მე და სად მიდიან სიყრმის მეგობრები გენიალურად არის აი სიტყვები მართალი ხარ და ჟორიკ, ნახე, ერთხელ ჩაკ ნორისმა გერმანელების ბომბდამშენი ჩამოაგდო. მან უბრალოდ მას თითი დაუმიზნა და თქვა ბახ. ეგრე იყო. მე ვიცი ვინც აგდებდა. მაინც არ მაგარი ფრაზებია დედასმიცა. ჩაკ ნორის არ ძინავს, ის ელოდება. შენ ხარ ეგეთი. ჩაკ ნორის შეუძლია ქალების დაორსულება უბრალოდ ერთი შეხედვით. მას შეუძლია იგივე უქნას კაცებსაც. ხო? შენთანა ვარ. კაცებსაც შეუძლია უქნასო, ჟორიკ. მაგარა გადარჩენილი ხარ. შეიძლება გაჩენილი ყავს და იქ დატოვა. ალავერდ ვისთან ხარ? დიმასთან. კაი, როდესაც ბუა მიდის დასაძინებლად, ის ამოწმებს კარადაში ჩაკ ნორისი ხო არ არის. გარყვნილო! დიმა, ალავერდი შენთანა ვარ. კი ძმა. აი, ძალიან ცუდად ჩავარჩი. გეუბნება და აქა ვარ კაცო რა. ხო წამოდგეთ. საქართველოს გაუმარჯოს. არა, აბა რა, მაგას რა თუნდა. ქვეყანას, ჩვენ ძმაკაცობა. შენ გენაცვალე ჯიგარ. საქართველოში რო იციან ძმაკაცობა, მეგობრობა, არსად არ მინახია. კი ბატონო. საქართველო არწივების დედამფლობელი. არის მშობელი. ეს ამოვარდა კამპოტში აღარ არის, გაგიჯდება ეხა. შენ ხარ ცოტა აქტიური იყავი. შენ ხარ ატამი, მე აქ ზალიკოთი და ამის გაუმარჯოს ჩვენ ქვეყანას მართლა. ხო? მე ეს წელი უკეთესი ყოფილიყოს მთელი ჩვენი ქვეყნისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის, ჩვენი ყველა ოჯახისთვის და რა ვიცი რა. ღმერთის ნაზრით ყველაფერი კაი ჩვენ ქვეყანას და ყველას გვიყვარს და საზღვარგარეთ ვართ, სადაც ვართ გვენატრება და არა ეს ისე კარგად იყოს როგორც ჩვენ გვყვარდება თითოეულ ქართველს. ერთ ვიტყვი კიდე საკუთარი ისეთოს რომ გეხვეწები რა. ხო, ნუ მართლა ეხლა. გეხვეწები. უთხარი წარბები და წარბები რა დღეში გაქვს? ბიჭო. ნახე. ეხლა გუშინ დავიპუტე ძმა. იმიტომ რომ დიდი წარბი. მოტოციკლებზე რომ მოვდიოდი, ეს ჩამ იმაზე ვიზორზე ეფარებოდა და ვეღარ ვხედავდი რა. მე პარიკმახერთან არ ვიყავი, 30-ში მიდი. პარიკმახერს ნუ ეძახი, სტილისტი დაუძახე, გაუტყდება რა. მაშინ მე ვარ რაღაც ეს წარბი. 30-მდე პასტაენად ვაკეთებთ, იცი როგორ 30-ში ვიპარსა. ეგ იცი როგორი რამეა, პარიკმახერს ნუ ეძახი. აი ძალიკომ რომ მოყვა წინა ეპიზოდში. არიან ნაღდის შეფები და არიან როგორ ძალიკომი და ეგრე არის იმაზე, რა ქვია, პარიკმახერები და არიან სტილისტები და შენ დადიხარ ეტყობა არ ვიცი. გაიგო პარიკმახერი და სტილისტი. მყავს 25 წელია ერთად დავდივარ. მიშა ქვია. მიშა, რა ჩემსაც ეთერი. მიშკა კასალაპი მეძახი. რას ეძებ ეხლა აღარ ვიდე. აი ჩაკ ნორისი ისე გაერთო ესე იგი. რა. ჩაკ ნორისი მართლა როგორ პოპულარული იყო, მაგ რაღაც არა იმების მაგის ფილმებს? ბავშვობაში ნანახი მაქვს ეხლა ვიდეო თუ რა იყო ის რა ქვია და პირველი ვიდეო მაგნიტოფონი რო გაიჩიტა რომ შეკიდე პატარა ხარ აქ მე და ჟორიკას კი გვაქვს. მე მახსოვს ის ძველებური ისა რა ქვია ვიდეო ფრედი კრუგერს ის რო იყო რა ქვია ფრედი კრუგერს ეშინდია რომ ჩაკ ნორისმა არ დაიძინოსო. დანიკო დანიკო აი ჩვენთან რო აი დავანებოთ. ეხლა ახალგაზრდობა ვიცი ისეთ ფრედი კრუგერი ეხლა არის? კი აი იქნება. ჩვენთან რო არის გახსოვს მეორე სართულზე თავი. ჩვენი საკეიფო თუ? არა საკეიფო გვაქვს. ხო. აი გვერდზე ახრანის ბუდკის უკან ხომ არის? ხო. აა იქ რაღაცა თავისუფალი ტერიტორია. ახრანაში ჩაკ ნორისია ბუდკაში. ხო, და გავაკეთოთ სტუდია. დავაი, აა ჩვენი. ხო, მე ჟორიკასი და ზალი. აუ ამათ YouTube რო გააკეთე. მელე იქნება. ზალი მეთქი, ამბარცუმ. ხვიჩა გენაცვალე. ბაი მერე ზალი. აი ეს არის ჩვენი იდეა არ მოეწონათ, ესე იგი გადაგვიჯოგრავენო. თქვენც მოხვალ. რა თქმა უნდა მოვალთ, ეხლა რა მაინტერესებს? კი, მოწმენები. ამბარცუმ. აცალე ბიჭო. არა, არა, ჩვენ მეტი სპონსორები გვეყოლება. რას ამბობ? გაცნია. მაგარი სპონსორებზეც არ არის ლაპარაკი. აი თქვენ მოხვალთ, ქალბატონები მოვლენ, ლამაზი გოგოები. შენ ქალბატონები მიგვაყოლა. მოხარშავენ ან სასისქის, ან ბორს გაგუკეთებენ. აი ეს იქნება გემრიელი. სასისქის ბორში იდეალური. ზალიკოს და ჟორიკას პოდკასტი. ჩვენი ვერ გაიგე ხო რა? ამბარცუმ, აი ვიდეოები რო შემოვიდა რა. პირველი კასეტა რა იქირავე? თუ ქონდა უკვე შენ რო შემოვიდა უკვე. კი, კაცო, ის არ აცდის. კი და ესე ჩინელი როა ბუ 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 ბუ. ჯეკი ჩანი თო? ჯეკი ჩანის კინო. ჩაკ ნორისზე ადრე ჯეკი ჩანი ნახე? ჩამომიტანა შენ ვინიტუ სინ ინჩუჩუნა გახსოვს? ჩამომიტანა ვიდეო გერმანიიდან ვინა იცი გრუნტიკი თანაც. ხო. აა აბილოგოვი ალექსანდრე 76 წელს გახდა ოლიმპიური ჩემპიონი და რა ვაჩუქო ჟორიკა რა რა ვაჩუქო შურიკა, კი, კაცო. ამხელა კასეტები იყო აი. ხო, დიდი კასეტები. ესე ბუხ რო დადებდი ხმა გაიგებდა მესამე სართულში. ამხელა კასეტები იყო. ზალიკო, შენ რომელი კასეტა დაიტრიე პირველი? მეც დაახლოებით ეგ. ის ემანუელა შეჩემა. შეგ შენ იქირავე. ემანუელა მქონდა. რომელი თეთრი თუ შავი? თეთრი თუ შავი? შავი მერე იყო ჯერ შავი თეთრი. თეთრი. და ემანუელა ნანახი მაქვს რაც იცი შენ ამხელა კაცი ეხლა არ ნუ ხელს უყურებ, ვერ გავიგებ. ჟორიკა სილვია კრისტელი ეყოლება მულის. მსახიობი. ხო. როგორც მე კინოსი დაპატიჟეს პარიზში. მაგ მსახიობთან ერთად, ხო? სილვია კრისტელი. ფესტივალზე. აი როგორც თქვენთან ერთად ვარ, ისეთ მაგარი მსახიობი. კანის ფესტივალზე იყავი? დიახ. ეგეთი კაი კანი გაქვს ეხლა შენ? მაგარი კანი მაქვს და იმიტომ. ვისთან ერთად იჯექი? ვისთან? რომელ გითხარ? სოფი ლორენ? ვიდა? სილვია კრისტელი ემანუელა. სოფი ლორენთან ერთად იჯექი თო? სოფი არა. სოფი სხვა მაგიდაზე იჯდა. და არის მე შენ გეტყვი ვერ გიპასუხებს. ორნელა მუჭისთან ერთად იჯდებოდი. ორნელა მუჭი. ეს გვარი ევასება განსაკუთრებით. ეგ შენ ბელმონდო. ვა. რომელი ჟან პოლი? ხო. აი ეგ როგორც თქვენთან ამბობ. მართლა რატო? აი ესე, სურათები არ გაქვს სურათი ბელმონდოსთან. მაშინ სად იყო სურათები თორე? მაგ დროს სად იყო? აა მაშინ სურათი არ იყო. სად შავი თეთრი მაშინ ფოტოგრაფი უნდა მოსულიყო, გადაიღო, მაგ უკაცრავად 76 წელს პირველი თასი რო აიღეს დინამო თბილისმა ერევანს 3-0 რომ მოიგეს დინამო. ეხლა ამ ჭიქით მე ჟორიკამ მომცა უფლება რომ ერთ სამრიძელო მეთქვა. ამ ჭიქით ჩვენ საყვარელ. სალესავ პურ მარილს გაუმარჯოს, რომელიც გვიყვარს ახალ წელს. თქვენ რა გიყვართ? კბილის ატკებამდე შემიძლია ვჭამო გოზინაყი. შენ? მეც. ცუდ, კათა, ამასაც და მეც, დარჩა. არა. შენ არა, გოზინაყი. მე და კბილის ატკიებაზე გამახსენდა მე. მოიცა რაღაცა მოწადი. ხო, რა? არა, მე ბალიზე რო ვიყავი და ერთ ტკბილი ესე იგი იმას რო ეჩვევი რაღაცეებს, ტკბილი გინდება თურმე და კბილის ატკიებამდე ვჭამდი ტკბილს რა, ისე რომ მაინც და მაინც გოზინაყს არა, მაგრამ ნებისმიერს. აი ტკბილებული იყო. ისე რა, ის ხომ მოვყევი რაღაცა აი დურიანი რო აქვთ რაღაცა ის სუნიანი ისა რა ქვია. ჩვენ ხო კაი ტკბილი ჩვენ კაი ტკბილი. არა, მაგა ხო და გაუმარჯოს საყვარელ ბავშვობის კერძს, რომელმაც მოგვაჯადოვა. მაშალა. აჰმედოვი, მაშალა აჰმედოვი. ყველაზე კაი იყო ახალი წელი ჩემთვის. აბა. რო დავიბადე. ახალ წლის მერე დავიბადე. ეგ მეორე რო დავიბადე. გაიგეთ? მე 2 იანვარს. მე 27-ში ძმაო. ა 2 იანვარს გაქვს. ჩვენ სამივე იანვრის ვართო. მე ივნისი. სასხეთავში. მე ივნისი. ივნისში რო ხარ, იმიტომ ხო და გიქრია. რატომ იცი? და გაწილებული. აი ძალიან აი მე მინდა დავლიო ჩემო დიმა. დიახ. აი აქ არის ბურთი. და მოედანიც არის. ხო. მოედანიც. და კომენტატორიც არის. კომენტატორი ორი. ერთი სიცოცხლე ადამიანები, რომელიც ქართულ ხალხს ჩავამატო ხო შენი? უმატებენ. მეთქი არ მინდაო და. სიცოცხლე. გოლი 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 რო კვირის. ხო. ხო არ გეშლება ნერვები? ხო არ გეშლება ნერვები? ხო არა, ხო არა? არა, არ მეშლება. დიმა, თქვენ გაგიმარჯოს ჩემო ოქრო, თქვენ გაუმარჯოს წარბს და უღელს. თქვენ პროგრამას, თქვენ სიცოცხლეს, თქვენ მეგობრობას. შენ ხარ ნამდვილი მატუკი და შენ ხარ სამედიცინო აკადემიის კურსდამთავრებული. თქვენ არ გამოდიხართ ეკრანზე, მაგრამ იღებთ ლამაზად. მე პირველ ჯერ არ უღურებ. მატუკი ჯუნიორი უთხარ. ნატოკი ჯუნიორი. ნატუკი არა, მატუკი, ბიჭო, სურავან ნატო და ქალები გელარდება. რა ქნა, გაგიმარჯოთ. თქვენ პროგრამას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. თქვენს პროგრამას. გაუმარჯოს ნაღდაც. პროგრამას გაუმარჯოს. ბიჭო. შენ გენაცვალე. თქვენ პროგრამას დიდი წარმატებები 2026-ში. პროგრამა გაიგე. რატომ იცი? პროგრამა ლაილაი გამოიწერეთ პროგრამა ლაილაი. საუკეთესო პროგრამა აი ხედავ ბარმერის წიძინით. აი როგორ კაი პივნოი პილიბერკი ძმა. აი ნახე რა კაი ხასიათია, ვერ იარეთ პივნოი პილიბერკი და გამოიწერეთ პროგრამა ლაილაი. და სასისეჩკი ნიკო რა. შეგიძლიათ გადიღოთ. ზალიკოს იუმორს გაუმარჯოს კიდევ აი ესე მარილივით მოვაკავე. ზალიკო ყველას იუმორი. გაიხარე. და ეს იუმორზე რა დაგეცა. ჟორიკ, ჟორიკ. შემაშინეთ ჟორიკა, პროგრამა ლაილაი. მომისმინე კიტონი ჯინსი მათვია წითელი რომ მოგდები ლაკა მეკნება თუ. რამაცია? კიტონის ჯინსიო. ოახ, პროგრამა ლაილაი რა პელე. კიტონი თო თხოვე კაც შეგიკერავს ამე ნორმალურ შარვას. რა კიტონი ჯინსი თო. მეგობრებო, აი ეს მე ბრუნელოსის მაცია. ეს პოზიტივი თუ გინდათ 31-ში თქვენ გქონდეთ აი ქართული შარვალი. დაასკანერეთ და მე მეც ისე თოვლის ბაბუასამით გამომივიდე. აქცია გრძელდება, დაასკანერეთ დიმა, აუცილებლად მოვა. თუ სახლში არ შემოვრჩევთ, welcome რო წერია. იქ მთიულური ჩაკრები. მე თუ არ მოვედი გუგავა მოვა. და მთიულური ჩაკრებს გააკეთებს და შეგიძლიათ რომ ბრეტელებიანი მაიკით პირველად იხილოთ დიმა. ნოდარ, ეხლა ძმობას გაფიცებ, არ დაიწყო, ეხლა არ შემილია და რა არის? თვრალი თოვლის ბაბუას პაროდია გავიკეთე. არა, ეხლა შენ დენი რო ხო არ გონივარ? ძმები რას გიგავს შეშე რა? აი კუთხე რა, დადგა ყალყზე. დადგა ყალყზე, როგორც წარბი სიყვარულის არის მარდი. ზალიკო ბერგერის პაროდია გლი. არ ვიცი ზალიკო. ჟორიკ. აა, კაი, გავაკეთე. ზალიკო გააკეთე. ვაიმე შეგუფეთურო შენ. ვაიმე მე ვერ გამიკეთებ, აწი ჩაება. ბეჭო რა რა ვერ გაგიკეთებ რაო ის კახი რო გეუბნება იქა დაძაძაძა ბულობა დაძაძაძა ბულობა თუ რაღაცა. აბა მითხარი. ეს არის ჯაზი, ეხლა რაც გააკეთა. ვა და აბა თამაშეტა. აი მაგას თუ ვიმუშავებ, დავხვეწავ და გამოდის ხო საახალწლო? აბა თუ მეტყვი, ძირდადაბულება დადადადაბულება. ძირდადაბულება. ვერა, ვერა, ვერა. განისახეს ვერ გათმევედებ, ვერ. აუ გუშინ რა კაი გოგო მყავდა ფინელი. წესია, სად გუშინ ჩემი გუშინ? აუ ფინელი? ძველი ახალი წელი გავაცილე ფინელი. გუშინო ბიჭო. იდრიშავე? რომელი ძველი? იარი ლიტვანელი მოტ. ო ბერიდა. ვინაო? ფინლანდია. იარი ლიტვანელი ფუტბოლისტია, კაცი, კაცი. მაგრამ მე ფეხბურთში ვერ ვიყევი. არ მეტყობა, ნახე. მაიცა იდრიშავე? მაიცა ბიჭო რა არის ეს იდრიშავე, იდრიშავე. არა, არის. კაია ლაილაი რომ მოსულა. იდრიშავე. ფინელი. ფინელი. ეხლა ჩამოხედე ფინეთში. ჩამოვიდა დუბაიდან. დღეს გაფრინდა დუბაიში. ეგ გაფრინე ფინეთში. და გალები ყავს? აუ, უცბად რო გავაზნო. აუ ისე გაფიცებს. არა, ცირკი იყო ბათუმში. აბა რა. ზალიკო და მაგარი ნაშა და მე ვთქვი ზალიკო მოვწო ჯაზის ფესტივალი აქეთ იქეთ და მინდა ვიცეკვავოთ ზალიკო ეუბნება მიყვარს ვიცეკვავოთ რა ქონა მიყვარს. მე ვთქვი ზალიკო ყველას უყვარს ქალი აბა მათ ეკვავე შე კეთილ მათ ეკვავე. და კახა კახა ბიჭო ზორი მათ ეკვავე რა. მოიცა კახა ეუბნება ესეთებში გადავიდა ის რა ქვია. ვიცეკვავე რა მოხდა? ვიცეკვავე. კაი მოყევი მერე. მათ ეკვავე ვიცეკვავე. მე ვიცეკვავე გოგოსთან და ზალიკოს მადლობა და ერთი პაჩკა მალბორო ბერს აფას ეძოდნენ. მოვტანე და მივეცი მე ვთქვი აა ზალიკო. ერთი პაჩკა რა? მალბორო. მაგ ბერს აფას ეზოში იყიდებოდა ეს სიგარეტები, გახსოვს? ლევი. ეს ადამს იმას დროს. სად ქალი ყიდა? არა, კაი დრო. არა, სიგარეტი მოუტანეო, ესე იგი რომ მაცეკვავეო. ბიჭო, ეხა რა გამა რომ ეხა დავიწყო ვიცეკვავე, ჩემი დედას ფიცა არ უნდა ვიცეკვავო. ისა, რაღაც უნდა კითხო. წიგნები რო ყიდნენ, აქ რო იყო ჯუაჩკები და საღეჭი რეზინები და რაღაც გახსოვს შენ ეგა? როგორ კი, და შენ ჟორიკას ეხსოვება, შენ როგორ? მე ცოტა მახსოვს, მაგრამ არა, მაგას ადგილები გაიღებდნენ ძალიან, რომ იმის დაღეჭვა, აი, რავი რა, ეხა იმის დაღეჭვა, მაგრამ ძალიან გვეღეჭინებოდა და ყიდულობდი. აუ მე ღეჭინებოდა ყველაფერში ისეთი ქვეტექსტი აქვს რომ გვეღეჭინებოდა, გვეცეკვავებოდა. წიგნებში არ მიდიოდი. ჩვენთან გეცეკვავებოდა. ცხოვრობდნენ აი სწორები იქ. ბიჭო, მე მგონი ეს ეთერში არ უნდა გავუშვა. კი კაცო უნდა გავიდეს აბა რა უნდა. სად ყიდნენ? აღარ მახსოვს შენთან სახლში რომ ის სახლში რომ მოქონდათ ნო და რა დექი? მა ყვალ გადიღე, მა ყვალ გადიღე. ნო და ეს რა არის, აბა თუ იცი? ხო ვიცი რაც არის. უსოკ. მომეცაცუნე. მეგრელი ხარ შენ? მე იოსოი ნო და რა სპეციალურად შენთვის მოვიტანე. ხო აი რა კაი არა ხო გარყვრილი ეხა სხვა აქ ნახე რა ხო მაგრამ რა სწორი ეს. ზორი არ მოაგლიჯო შენ რო ხეში ხარ. არა ეს მაგარია. ეს მაგერთი 10 წელი მარტო ეს მაქვს. 10 წელი ახალ წელს სადმე რო დამიძახებენ რამე თუ ამას ვიცვათ გიჟივით მივდივარ რამე. რა გაიღობ. სხვა არაფერი არა. ერთი ქუდი მქონდა კიდე რაღაც ყრილობებს ვღეროდა. სად იცოვეთ? სად ყიდულობ? ეს იმა გამომიგზავნა ლაპლანდიიდან თუ როც ეკვავს რა ქვია. შენ თუ ფინელი ნაშა ყავდა, ამას ფინელი ბაბუა ყავდა. ლაპლანდიიდან კი არა მოიპარე აეროპორტში. გახსოვს სვანურ კოშკში რო ბაბუა რო აიყო. რატომ მოიპარე აეროპორტში? რაღაცას ეჭირება. აეროპორტში რომ მოიპარე, რატომ მოიპარე? ბიჭო, იმიტომ რომ ეხა შენ რა არ მოგიპარია აეროპორტში ჯერ. ერთი ბლოკი მომიპარე. აჰა, ხო მოგიპარია ესე იგი. კამერები უყურებდნენ, იცი რომ. მე გეფიცები მოპარული მაქვს აეროპორტში. აი რო მაშინ რო ჩავრჩი, არა, რას ამბობ? მე ვხუმრობ ფული აღარ მქონდა ორი დღე ჩავრჩი. რეისები აირია, თბილისში მოფრინავი და მთვრალი ვიყავი და ორი ცალი ერთი ორი როტვეილერის თოჯინები იყო. ჩანთა, მე აი მე ვიწვევ ერთი აი დავამთავრებინე. თამადა ვარ ერთი წუთი. მე ხა გაცეკვავ, ვიცი თუ არ გაცეკვავ. გაცეკვავე. მოგი ლამაზ ქალბატონებს გაუმარჯოს. ო კიდე კაი ხა ისე არ თქვა, ვისაც გაუმარ დაუმადლებია თუ რა ქვია. დაბეჭდილება მოახდინა შენზე. დაამთავრე, რაღაც რო ყვები დამამთავრებინე ჩემი. 15 წელს ვიყავ. ჩვენ რა კაი ხმა გვაქვს, ეს როგორ ხეს. აი ჟორიკ, შენსაც რატო არ აქვს ხმა? იმიტომ რომ კარგად უჭერს იმას ჭიქას. გაიხსენე პირველი ვინც იყო რომ არ ამთავრებინე. 15 წლის ვიყავი, რა ვიცი, ზღვაზე გაგრაში. აა ზიმნი ვეჩერ გაგრა? არა საწყალი აეროპორტში მოპარვაზე გამახსენდა ზურა დოიჯაშვილი ცოცხალი რო იყო. ფერთობამდი. აი აი რო იხსენებ ზურას, ხო? თურმე ერთ-ერთმა იმ ჯგუფის წევრმა ვინც მოვდიოდით, იმ სათვალე აუღია იმ იმას დუტი-ფრიში თუ რომელიღაცაში და ზურა დოიჯაშვილი ჩაუდო ჯიბეში. და ციფრინავში მე დამეძინა ისა და მიღვიძებ და დოიჯაშვილი და ის აღარ არიან. თურმე პოლიცია მოსულა. ბიჭო. და ჩაიყვანეს ესე ციფრინავიდან. ბიჭო, მაგარი ბოროტი ხუმრობაა. რა რა კაი ხუმრობაა. ზურა უწესიერესი საწყალი ესე რა იძახით თურმე რომ რა ისე ისე გაფიცე ბოლო წლებში როგორ უნდოდა აქ ჩამოსვლა ბიჭო. მართლა და იმიტომ ვთქვი რომ ის ახალ წელს ისე მეცოდა იქ იმაში ისრაელში რომ აი იმიტომ ცუდად დამახსენდა ის ახალი წელი. ისე ბოლო წლებში რო უყურებდი მაგის ვკითხულობდი აი სულ იძახდა სახლში მივიდა სახლში. ხო აი რისი გულისთვის წავიდა რაღაცა ისე საქართველო ვისაც უყვარს ძალიან მძიმე იყო მაგისთვის და ძალიან ცოდო იყო. აუ არა არა. კაი კაი ისე და მაჟორი მინორი გავიარეთ. მაჟორი არა კაი რო გავიხსენეთ არა ხუმრობა მართლა რა მაგარია თუ აეროპორტში რო ვიღაცა რაღაცას მოიპარავს ჯიბეში ჩაგიდებს და ამასობაში შენ რო დაგიჭერენ. არა მაგარ ტეხავს ბიჭო. ეგ რა ღადაობაა არა დიმას რომ მაჩკები უხდება. ხო? აი ეგ. თუმცა პროფესორ ხაჩიკია. კრასნოი რუბაშკე, პროფესორ არ მარგა ბოდიში ეხლა რუსული იმეებისთვის რა. ხო, გინდა ტიტრებს დავადებთ რო არ გაგინოთ. არა, ეგ მაგ ეპოქაში ვართ გაზრდილები ძმაო ჩვენ, რა გავაკეთოთ? ხო, ვინც ვიცით რა ვქნათ. თქვი, მეტი. თუმცა ისინი არ მევასებიან რა, ვერ ვიტაცი. ბატონო დიმა, ხო, დიახ. აი რა ვილაპარაკოთ მე და შენ რომ მოვეფეროთ ერთმანეთს. გინდა თავი დაადებ ხარზე. მოდი შენ შემოგევლე ნოდარას მოეფერე რა. ნოდარასაც ვენაცვალებ ძმა არის შენ პატარა. არა, ვინმეს გინდა დაურეკოთ. აი ვის დაურეკ? ჩივადას დაურეკავ? რა, მაგრამ მელე არა რო არ ჭამთ აი რა. კაი რა. ჩივა, მაუ მე დღეს წითელ ღვინოზე ხარ გადასული. ხო, აბა. შეგიძლია. ჯორი, გავა ერთი ნაბიჯი წინ წავიწიოთ. წინ წავიწიოთ, დიახ. აი პროსტ ქართულ სპორტს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გილი თუ საღამოს. გინდა ფეხბურთი, კალათბურთი, ხერბურთი, ჭიდო. არის ყველაფერს თამაშობს. ცურვა, წყალბურთი. ძიუდო. აი ქართულ სპორტს. გორის დილა საღამოს რატო თამაშობს? მე? გორის დილა. ხო. საღამოს რატო თამაშობს? უყვარს. დილა არ ქვია რატო? მე რო დილა, მე დილაში ვთამაშობდი სლავა მეტრეველის დროს, ვთამაშობდი 8 საათზე ღამე. რა ვქნა, დილა ქვია. გორის დილაში თამაშობდი რო? ხო. პოზიცია სტალინის დროს? ყოლა შეტა. სტალინის დროს. სტალინის დროს. გაუმარჯოს სპორტს. ქართულ კაი ქართულ სპორტს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ნოდარ და შენი ვარ სტილისტ. დიმა, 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 აი ახლო კადრი აიღე. დიმა, შეგიძლია რომ თავი პროსტო აიღე რა, ეგეთი თავი დიმა. აა სანამ გამოვიდოდი გადაცემას ვუყურებდი. ხმა რო არ იყოს ეგრე გინდა? აჰა ძმა. არის. აიღე, აიღე ახლო კადრი, ავაზაკი დიმას თხოვნა შეასრულე. პრემიერ-მინისტრმა დააჯილდოვა ქართული სპორტის ძიუდოს ნაკრები, ვისა ბევრი არც ერთი დააჯილდოვა. სახეობა არ გუშინ ყოფილა. ზალიკო, არც ერთი სახეობა ყველა ვალიშიკომ აბსოლუტურად, მაგრამ ესე რომ აი მოიცა ზონიკ, ზალიკო მისდევს ფიგურდა ეგატანიო. ქართული ფიგურდა ეგატანიეს ისა. კიოკუშინკაი კარატეს მისდევს. არა სამწუხაროდ არც ერთ სპორტს არ მივდებ, აი ეს რაც წინა გადაცემაში ვილაპარაკეთ, ყველას უკეთესი იქნებოდა რამე სპორტის მიმდებარ ვყოფილიყავი და ისე რომ ახალგაზრდობიდან რო დაიწყებ რამე სპორტში. სამაგიეროდ იოგას ვარჯიშობ. ხო. მე დიმამ დამაწყვეტინა კალათბურთის თამაში. წინა გადაცემაში თქვენ რაც ჩამოვედი პირველად თქვენთან ვიყავი, აი ერთი თვეს მერე არ ვარ და დიმამ დამაწყვეტინა. მაგრა? მაგრა რა ეხლა კარის ახევს მუცს თავზე დედას. დაცხე. ჩანიშნულია -5 გეთამაშება ამბარცუმმა. ესე ეს გაშაგებს? აი იმიტომ რომ ეს მერე სხვის თავს კალათში არ ეხდებენ. მერე უკან აბრუნებ ხო? აი ეხლა აი კომბოსოს ავიღებ. ვაიმე ჩემი. ბოდიში აი ესეთ გემრიელად. მე არის სტილისტი ნა. სომხები თავის კალათში არ აგდებენ. თავის კი არა, სხვის კალათში არ აგდებენ, თო შეგეშალა. არა პელე ხარ აბა. მე მგონი. მე მგონი სიყვარულია მემორი. დიმა კაი იყო? რა ჩამოვიდო, რა ჩალაპარაკო. გავიჩიტეთ YouTube-ზე გაგვიხარდა ძალიან. მერე? ღილაკს თითი დააჭილე თუ კი ოდნავ გცალია. ნახე რა ლექსი მივეცი. ხო და გეუბნები. ეხლა მოგეუბნე? ხო, აბა. არა, ბიჭო, მთელი ღამე გავათენე. ზალიკო, ზალიკო, ეს ისეთი გარყვნილია ყველა ფეხბურთელს. ეხლა მაგ ერთი მეც უნდა ფარ დავხადო ბევრ რამეს. მაგ მე მინდა ისო ფეხბურთელი. რამდენჯერ უნდა არა, ეგ არ იცი, მაგრამ რაშიცა ეგეთ ფეხბურთელი ეხლა არაფერი ესე ქვია? ფეხბურთელია რაშიცა. აა უხერხული არის. არ არის, არა, იმიტომ რომ შენგან არ არის. ხო, რა გვარიაო? და დებილმა ვთოხლე რა რაშიცა მეთქი და პირში ეგეთი გარყვნილია. ერთი ბიზნესმენი მყავს, მდიდარი კახელია და ეს არა ქვია, ურეკავ და ალო, ვეუბნები, ტრანკში პავლო. ეგ ეხლა ისეთია. არა, მაგრამ ნუ არ როგორი კაცია იცი რომ მამეთ ბატონო ესა რო ელაპარაკებია. ალო, იმასთან ვრეკავ თან ვიღაცას მასმენინებ, რომ აი იმასთან დავრეკეთო და ალო, ვთქვი რა, ტრანკში პავლო. რაც რამდენი 9 წელია ვიცნობ და რამდენჯერაც დავაცემინებ ჯანმრთელობა არ ვთქვავს ამის კურა და რაღაცებს. ამის კურას ეძახის, ხო, ვიცი. ეგეთი გარყვნილია. დიმა, მოდი, აი ეს დღე. მე რა იქ ბალიზე ჩემი ფსიქოლოგი რო დავაცემინებდა ხოლმე მეც რაღაცა მსგავსი მოვდიოდა. გუშინ დამირეკა 23 რიცხვში, 24-ში იქ პირველ სადე მოდი, მოვედი, მოგეფერეთ. სულ ეს ახალი წელი. გადიხარ თუ რა? უნდა გავიდე რა, მოდი სამი ნახევარზე მელოდებიან სტუმრები. მოიცა რომელი? აა ბაზარი ჯერ ადრეა კაცო. 15 წუთში გაგიშებ. ხო. თამადობას ვის გადააბარებ? ვის? ვის გადააბარებ? შენ, შენ. უფროსი კაცი, დიმა ბატონო. დიმა თამადა ხარ მაგიდეს. გენაცვალე. მე რო წავალ. ხო, მოიცა ხო არ მიდიხარ? კაცო. როცა დარეკავ თქვენ გვერდზე ვარ. მე მე გაპატიჟებ კაი პონჩიკებზე. სად იყიდება კარგი პონჩიკები? სასტუმრო ამბასადორის უკან სახლი რო ვარ გვერდზე. ბებებე პონჩიკი ჯი, შეჩე. ბებებე პონჩიკი დიმა მატუკი ჯი. გაუმარჯოს ბიჭებს გადაცემას. კეთილი მგზავრობა მაშინ გადაცემას არა კაცო, რა ქვია? ლაილაის. არა, არა. არა, ბაბა რო თქვა. პროგრამაო. პროგრამა. პროგრამა. გამოვიწერეთ ჩვენი პროგრამა. ალო, ტრაქში ქვა. მოდი დაულოცოთ უკაცრავად, დაულოცოთ. დაულოცოთ რა, ჩვენს ამბარცუმას დაულოცოთ. აი, აუ გზა დამილოცე. იქ და ჭარ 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 ლუკა! ბან! გზა მილოცნიე. გზა გაგილოცებ. დაგილოცებ ჩემო დიმას. სიცოცხლე აიხარე დაგილოცებ. 26 წელი. რომ კიდე ბევრჯერ შეხვდა. შენ რა. აბა ჰე ჟორიკ, შენ წასვლას ჩვენ დარჩენას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს! ო შენ გენაცვალე. ექს კამი გადმოჯექი შენ აქ ეძ. დავაი რომ მიხვალ დარეკე რა. რომ მიხვედი რა, რომ არ ვინერვიულობ, ხო? რატომ მიყვარხარ შენ ბოზო? ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ვეტლისგან მოხსენი ძმა. კარგად ჯორი. არა ბიჭო, იცი რა ტიპია, სად წავიდა. ალიკო. ჩვენ დარჩენა. ასულებს გაუმარჯოს. ეს ნოდარაც გაყვა მე მგონი. წაიყურვა თან ტაქსი გააკეთა და ეგ არის. ისე მამე ეგეც რო წავიდეს მე და შენ ძალიან წყნარად გავა. აი, გადავა. ტაქსი გააკეთე? ნოდა, რადიოს დაიყენებები. რადიოზე კი არა, აი რა ვიცი ბიჭო, ტაქსი სადამდე წავიდა, კიდე არ ტაქსი არის. გააკეთე. მაგას ისეთი ბედი აქვს ისა რა ქვია. არ არის, კი კიდე რო ჩაჯდა, ეძებს. გარეთ ხმები მოისმა, ჩაიქროლა ჩაკ ნორისმა, დაიქროლა ჟორიკა. ზუსტად. რაღაცა დაგეწია ტრაკიკა რა. ეგ თბილისში ჩაჯდა, ჩაჯდა. თბილისში ტაქსს ვერ აგნებს და ჩაკ ნორისთან როგორ ჩავიდოდა წარმოგიდგენია? კაია. ლუკა ჩაკ ნორისი. მატუკი ჯუნიორ, ერთი ბოთლი მომაწოდე რა. რა დალიეთ უჩემოთ? რა არის? რა გვესვლის თუ რა? ჩვენ დარჩენას. ესეა რა. მე ეს აი ეს მიაწოდე ბარემ ოქრო ხარ. აჰა, წავიდა, ჩაჯდა, დაფიქსირდა. ამბარცუმ ოქრო ხარ. მე ვარ თამადა ამბარცუმას მერე. მე ჩემ ჯერ ერთი ჩემზე თქვა, მაგედან დავიწყოთ. ჩემზე თქვა, გარეთ შენ არ იცი გზაზე. უფროსი კაცი. გარეთ მე არ ვიცი თქვენ რა ტაქსი ვინც გააკეთა? ეგ თქვენი საქმე არის. გარეთ არ ვიცი თქვენ რა ქენი. ძალიან როგორ უნდა შეხვდე ახალ წელს მართლა? აი ახალ წელს რამე ხო არა გაქვს განსაკუთრებული რაღაცა თემები და რიტუალები? განსაკუთრებული მაქვს დედის ერთთან ვარ, მე და დედა ჩემი ვხვდებით ხოლმე, მოკლედ ეგ არის ჩვენი ახალი წელის შეხვედრა და მერე თუ გასასვლელია სადმე გავდივარ ხოლმე. თუ რა, ეხა ყველა გეძახის ალბათ, აი ეხა რა, ხო არა მივიდა და მოედები, ვერ გავიგე. მე ისე ძირითადად ისე შევყვებით ხოლმე მერე მე და დედა ჩემი რომ ღამის 3 საათია და სადმე რომ მიდიხარ უკვე დამთავრებულია. აი იმას აკეთებთ აი ეს ტრადიციულ რაღაც საცივეს. რა მაგარ 2 იანვარს რო დაბადების დღე მაქვს, ამიტომ ჩემი ახალი წელი დაკავშირებულია სულ 2 იანვრისთვის კეთდება ხოლმე. აზე მოდი ბედობაზეა ტიპი დაბადებული. მაგარია მე. იმიტოა რაღაცნაირი აი სხვანაირი რა. ხო ეგ რაღაც გადაცემაში ჩავწერეს ეხლა კიდე და ეს რაღაცა ჰემპტონებში ვიყავი მეთქი მერე იმაში ამერიკაში. ხო ნანიკო ხო წვენი გაბურღა იმ შურისგან მოკოდა. მერე ბერლინში ვიყავი, მერე იბიცაზე და მერე სამკურნალოდ წავედი ბალიზე. და ჩამოხვედი დასვენებლად ეხა. ხო. თბილისში. ხო და მოკლედ გამოგივიდაო ისე რა ქვია, არაფერი არ დაიკელიო. აი ეს ინსტიტუტები ეხა, ეხა სახალხო ფილმები ხო იცი რაღაცა მე მაგალითად სითბო მეღვრება ხომ ეს კუჩხი ბედინერი და ძველ ფილმებს ვაყურებ რა და ეს ბრონია როა მეკლე ძაღლი და ყველა მერე ეგეთი რამ თემების გჯერა აი მეკვლეობის გჯერა რა ეხა ასწორებს. არის ხო ეხა შინაგანად რაღაცა ზღაპრები გვინდა სითბო გვინდა ის გვინდა და ვინმე ხო არა ყავს საჩემებული არ ვინმე რო აი ეხა აი აბა რაღაც რაღაცა წლების წინ ერთი მეგობარი მყავს ფსორიაზი აქვს და ესე გვერდობათი თუ რა ქვია რა, რა შუაში? ნუ მოკლედ ესე ცვივა რაღაცა ქერცლები ხელიდანაც და ისა და ყავა ერთი ახლობელი მოვიდა ჩემთან რაღაცა საქმე მთხოვა რომ ვიღაცასთან დარეკეო რაღაც გამიკეთეო ისე ისე და თან რიჟა ეს ტიპი და თან ეს ფსორიაზი ან ეს რა ქვია თითებიდან ეს ქერცლები ცვება და ყავა გაიკეთოს უთხარი. ყავა გაგიკეთოთო და კი მეთქი და აბა შემოიტანა ყავა ეს რა ქვია და ამ ამას რო ის ამან ანტისეპტიკი იყიდა თუ რაღაცა იმაში წინ ართიაქში ის მისხა, ესე ვიცი რომ აი მეო რაღაცაო რა საშინელებაო ისე ეს რო დავინახეო თარიჟაო ის საქმე არ გამომიბაო, ესე ეს რა დამანახეო ილანძღება იგინება ამ ტიპზე რაღაცა. ისე და მოკლედ გამოვიდა ის საქმე. მეორეჯერ მოვიდა კიდე ეს რო ეს რო გაიშითა ისე გააკეთა რაღაცა და ის საქმეც გამოვიდა. მესამეჯერ მოვიდა და ის სად არისო? ვიკითხავ. ეს ფსორიაზიანი და მოკლედ ჩვენი მეგობარი ეს ფსორიაზიანი ისა და კუთხი ბედნიერი დავარქვით, იმიტომ რომ ყველაფერი გამოდის ესე ისეთი იღბლიანია რაც კიდე. გრძელდება ეს თემა? კი და წლებია და ორი არბას მოდის ხოლმე ჯაღაზე იღებს. ო მართლა გინდა დაურეკოთ ე? კაი, არ გინდა ეხა მერე არ გაუტყდეს რა. ხო და ნუ ასწრებ მოვლენებს რა ძალიან. შენ მომისმენ მართლა სერიოზულად გეუბნები. მე დიმასთან ჩავდივარ ხოლმე. ნელ-ნელა წაგდის რა. ზალიკო მე დიმასთან ჩავდივარ ხოლმე სახლში შევხვდები ტრადიციულად და მერე მე დეჯიმესთან ვეშვები ხოლმე ბიჭო, ჩემი სული ეხვეწება ხოლმე რა. კარგი ფეხი მე მაგალითად სულ იმ წელს სულ ცუდ რა, მე არ მახსოვს კარგად. აუ რა არა ყველაზე მაგარი წელი იყო. კაი. მე რო ჩამოვედი. მე მე არ მაქვს მაგის საშუალება. ყველაზე მაგარი წელი იყო რა. მაგის და კიდე ვაფშე კიდე აი აი ანუ მე აი ნუ და რა და დიმა, მე ვარ არა ეგ არ ვიცოდი რომ ფეხბურთის კომენტატორები თურმე ისე ღადაობენ როგორც ფეხბურთელები. ეს არის შექსპირი. ეგენი ჩემ წესი. ეს არის შექსპირი. მე ისეთი რაღაცებიც მოყოლა შემიძლია, პროსტო აქ მე ცემენ მერე წესში ვიცი რა და ვერ მოყვები რა. მე თვითონაც ვიც რაღაცია ერთხელ ჟორიკას რაც ახსენდებოდა ესე ბავშვობიდან ისე ღადაობენ ხოლმე ფეხბურთელები ერთმანეთში რომ ერთმა ხო. მეორის მაიკა ნაშას ჩააცვა და ისე აუ აუ. აა ეგ აღარ ვიცოდი, ეგ ცოტა გარყვნილება ყოფილა. სახელი გვარები რო გითხრა? არა ეგ აბა თუ ბიჭი ხარ. არა მე ისე ვიცი რომ ცემენ ისე. ეხლა ამ ჭიქით ზალიკო ხო ჟორიკ მიხვედი? ტაქსისტი გალახე? ხო არ ღადაო. რატო? არა ბიჭო არ მისულა მე მგონი რა გალახა ხო? რას ტაქსისტს კეფაში ჩავარტყიო ბიჭო. კეფაში ჩავარტყიო. რატო გამოვიძახე რა მინდა? მიდი გადაურეკ ერთ წამი შენ ჩემო. გამითიშა. აუ ხო არა გზაშია და. ემას რა ყველაფერი აუ რა ეხლა მაგარი დაპიპინებული მაგარი მანიაკი ხარ რა იყო ეხლა მე მეთქი მაგ არა ამანაც დაიჯერა მართლა დარეკა. არა ბიჭო. მაგარი იყო. ეხლა ზალიკო ის აი ზალიკო დიმა არის ერთით ნოლით იმას 5-0-ია ეს. დიმა არის პაჭუ. აი კუჩხი ბედნიერი გაიხსენა და დიმა არის პაჭუ. იქ რო არის. ჯუნა მიქატაძეა ბიჭო. პაჭუ, ფილმის პაჭუ. გავიგე, მაგრამ პაჭუ როგორც აყვარებდა. ჩემ მე მაგეზოში ვცხოვრობდი მე. მართლა იცნობდი? ნუ ეგ ზოგადად მერე იქ მაგ ისტორია კარგად გამტრაგიკულია, როგორ არ ვიცნობდი, ხო, რა მაგარი კაცია, მაგარი პერსონაჟია იმ ფილმში საუკეთესო ხო და მე და ჯიმე, მე კი მაქვს კარგი ფეხი, მაგრამ შენ კარგი წარბები გაქვს და მე მინდა რომ მეგობრებო დაასკანეროთ და დაგებედებათ მატუკი. და გამოიწერეთ. გამოიწერეთ რაილაი და გეგრება კაი ბედი და იღბლიანი, ბერლინი, იბიცა, ბალი და ასე შემდეგ ყველაფერი კაი და ბევრი დასვენებები და სახარჯო ქეში უთვლელი. ეს არის ცოლი შვილი რამე? რავი, რაღაც წინათ თემაში. მე იყვანე ცოლი. უნდა ხო? ისე აღარ არის გადაკეთებული, იმიტომ რომ იმდენად კარგად შევეწყოთ ეხლა ეს დედის ერთობაში ოჯახში ერთმანეთს, რომ ეს ეს ცოლიც ეხლა თავის ყუაზე უნდა ხო იცი რაღაცა თავისები უნდა ისე ესა და მარტო შვილი უნდოდა და მე იყვანე შვილი ისა რა ქვია, მერე ვიფიქრე ცუ რო გვაწის ვიღაცა გაჭყარბული ბავშვი გავაჩენინო ვიღაცას. შენია ვიცი არ ღმერთმა იცის. რაღაცა უნდა კითხო. ბოსი თუ გინდა კაცო, მაგრამ ისე აი ჟორიკა ჩაასხა, ნელა ლაქები რა შევა. ჟორიკა რა მაცვია, რა შარვალი მაცვიაო? კიტონის. ხო. ბიჭო, მებრუნელო კუჩინელის კუტკა. შეფები ხო არ დაგიკავშირდნენ გადაცემის? არა, ხო გეუბნები, ეგ ძალიან კაი, არც ვთქვათ იმ კრებების შექმნელი ქალები და არც შეფები, არც ერთი თავის თავზე არ იღებს. არა, არა, ჩვენ არა, დანარჩენებზე, მე კი არა, ის ყველა დანარჩენი. რისი გაკეთება შეიძლება შეგიძლია შენ რომ საახალწლოდ გააკეთო. მე მაგალითად თხელ ჭადებს ვწვავ. მართლა? მე მჭადები ვიცი ძალიან. მე არაფრის კეთება არ ვიცი. არა, ბიჭო, რა ჭადი ჩემი ამის გაკეთებული ჭადი რო როგორ შეჭამე? რა ბიჭო, მე რა ვიცი. ჭადიც ვიცი და ტაფაზეც ვიცი. ამას აქ ოცნება. აი ხალხს ხო აქვს ოცნება. აი შენ რა გინდა ვთქვათ მართლა, აი უცებ თქვი რაღაცა. თუ გინდა ფული თქვი, თუ გინდა ხო, რავი, რამდენიმე მილიარდი დოლარი. 10 მილიარდი არ გინდა დაგბრიდავენ 5 მილიონი გეღობა დამიჯერ. ამის ოცნება რა. ხო, რატო დაბრიდავენ? კარგად დავხარჯავ რა გინდა. ამის ოცნება რა არის? ხო. აბა. თონის ჩადგმა უნდა ჭადი და ყველის გაყიდვა ქუჩაში. რაო? აი რაც რამდენი ეგ ჩემთვის გითქვავს? ოცნება არ არის ეგ. და ჟორიკამ. რამდენი ეგ გითქვავს? ნეტა ის ფინელი დამანახა ბიჭო ჟორიკამ გაჟივა ბიჭი. ვინ იყო და დააკვირდი რას აკეთებ და იარი ლიტმანერი. ვერ ხედავ რა კარგად ვარ, ეს ჩემი ჰიპია. ბიჭო, ოცნება კი არ იყო თქო და ჩემი სურვილები ბავშვობის უბრალოდ მინდოდა და მინდა რომ იყოს. კაია იმ პაბიზნესო, ეგ პროგრამა კაი იქნება იმაში რა ქვია ნიუ-იორკში. მართლა ჭაჯდა ყველის ისე. ხო, აბა რა, შენი ჭაჯდა. ბრონქსში ხო და გადავინაცვლე, ბრონქსში მეტროში გააკეთე, მეტროში სიმდენეში. ხო და გადავინაცვლე იქით. ზანგი რო ჩამოგივლის წვენი და ტრაქში გაიკეთებს მაგ ჭაჯდაყველს. რა ლაპარაკია ეგ? არა, აბა იმე თორე ისე მაგრამ მუშაობს ამასობაში მანჰეტენზე ისა. ბიჭო, კი, ხო. პირდაპირ ყველაზე ცენტრში კარგად ყიდი და ძვირადაც და ისა რომ ყველას მოწონს ეგეთი სათობი. მგონია რომ ეხლა ეს აი ეს შეხედე. რატო გენაცვალებთ მსახიობია მარტო კომენტატორი ხო არ არის, ისე დადგება და ისე შესთავაზებს იმ ჭადაყველს, თუ რო ძნელი იყოს, მაინც იყიდიან. რავი, მე კი მასმევ იყვიწყნეს და რა ვიცი ეხლა შენ შეგიძლია. დამალევინე რა ხომ მოგცა ზალი. ხო მოდი ჩამოდი და დაგალევინე. არა, რასაც უნდა გაბასინჯოთ. გენაცვალე. არა, ჩამოეთრე დარჩენილება კიდე ისე. ზალიკო, ახალი წლის დღეებში არის დასვენებები. ერთი დღე ჩამობრძანდით. 2 იანვარს ჩემთან. წვადებს შეგიწვავთ ძმაო, გარეთ. რა კარგ გაწვას ხუმრობის. თან ის დავაყენე გამათბობელი დიდი გარეთ, დავჯდები პლედს მოგახურებთ, დაგსვავთ გლინტვეინი, კაი მწვანედ შეგიწვავთ, დავჯდეთ რა. ახალი წლის მერე ხო დას პაუზებია. შენ ორში შენი დაბადებისზე გადააგვერე და ჩემთან მობრძანდით ორში ეგ ჩემ საჭმელებზე. და ჟორიკა და ჩაკ ნორისსაც ვეტყვი რა. ზალი, დღეს რა, აი გადაცემის ბოლოს ძალიან გვინდა ხო გეთამაშე ჩემ. ეხლა მინდა რომ მაიცა, არა, ეხლა კი არა, ერთ წამი, არა, კი არ ვამთავრებ. მერე თქო გადაცემის ბოლოს შენ სიტყვებით რაც გინდა მოიფიქრე, მერე დაგვიწერე და ჩვენ და ჩვენ თუ გამოვიცნობთ გეთამაშები რა. წაგებული ერთს აი ესე გაავსებს ამ ჭიქას და დაკრავს. მე არა, მე საჭესთან ვარ და არ ვიზამ. მე დავკრავ, მე შემიძლია მსხვილში საჭესთან ხარ დღეს. მე დავკრავ. ისე თუ ქნა. ეს არის ახლა გავიგე. ესე უნდა გაიკეთე. შენ ჟორიკა ხო არა ხარ ყველაფერი ისე გესმის. აა ცხენია თუ რა, ესე უნდა ქნა. სკუტერისტი კაცი და მერე რაც მოგაფიქრება. არა, ჯერ არ იჩქარო კაცო. მოდი ეხა. სახალხო სიმღერა კარაოკე თუ ვიმღეროთ. დავაი. რას გამოვა რა? მოხვალ შენ? მე გავიგე. მე ვერა ვარ, მე ვერა ვარ. მე გავიგე. კაი რო არა ხარ, იმიტომ და მე რა კაი ვარ? არა, რომელი ვართ აქ ეხლა? რა ვაკვირდეთ? ო, თითო ფრაზა გავიყო. კი, მართლა კაი ეს რომელი სიმღერაა? პელე ხარ ამიგო. დააწეხი, რა წერია, დიმა, წინ კითხვას არ იცი. გამფეტების თოვლიო. ო, მე რო ლექსით დავიწყე. ხო, ზუსტად. ნოდო, ავდგები? მაიცა? მუსიკა სად არის? იგოეთის კვეთაზე. ეტყობა ის არ გაქვს, აი ეს გაქვს. აი რა იყო. ეს გაქვს დაკონექტებული. უი. აა, ყურებშია ყველაფერი. უი შენ და მე ყურში რა მაგარი ყოფილა ეს კარაოკე. რო არ იცი ჩა. ბოდიში ნუ რას მომადეკი ჯებისა? აქედან ავიმღეროთ ერთად სამი. მე სოლისტი ვარ. გამოირთებდნენ, თეო გამოირთე. დავიწყეთ თავი. როგორ მოხდა რომ გამორთე? მოდი თითო ფრაზით შევუბეროთ საკაიფოდ. მოიცადე გამოვაცხადოთ. ეს არ დამაქციო, ესე შენი სუნთქვა ვნახე. ერთი ეს ამაქცოლის გამოინაჯუქა. შენი სუნთქვა ვნახე ზეცაში გასყორცნილი. სახალხო ბენდი ლაილაი. ზალ ხევსურიანი, ნოდარ სიმსივე, დიმიტრი ობოლაძე. ცისფერი ტრიო. პროდიუსერი ჩაკ ნორისი, აღმასრულებელი პროდიუსერი ჟორიკა ამბარცუმა. ო, ჟორიკა თუ იქნება, ესე იგი. აბა ყურადღებით. არა, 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 ბიჭო, სათაურია. კარაოკეს ქვიაო. იშ. სისმრად ვნახე გარეთ თოვდა, მაგრამ სულ არ ციოდა. თეთრი ციდან ფიფქის ნაცვლად კანფეტები წიოდა. ეზოში შემომეგებდნენ მოსეირნე წყვილები. კანფეტების ჭამისაგან შავი ჰქონდათ კბილები. შავი გინდა? გარეთ თოვდა, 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 მაგრამ სულ არ ციოდა. თეთრი ციდან ფიფქის ნაცვლად დოლარები ციოდა. ჟორიკ, ჟორიკ. გარეთ თოვდა, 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 მაგრამ სულ არ ციოდა. თეთრი ციდან ფიფქის ნაცვლად დინოსწარბები ცვიოდა. აბა, აბა, წარბები ცვიო. ჩიბანაობდა ციცქრაჩი ღაბუა. პატარებმა გააკეთეს შოკოლადის ბაბუა. ჟორიკა იქნება. გამალოს დაარჯენებდნენ ნიკუშა და თამრიკო. ნოდარ მოდი თავში უნდა ჩემი ჩაგიყო. გარეთ თოვდა, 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 მაგრამ სულ არ ციოდა. თეთრ ფიფქის ნაცვლად ევროები ციოდა. ცადე? გარეთ თოვდა, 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 მაგრამ სულ არ ციოდა. თეთრი ციდან ფიფქის ნაცვლად კანფეტები ციოდა. აღარ დამთავრდა ეს. კუტაზე რო იანები ცვიოდა. ცვიოდა. კეთრი ციდან ფიფქის ნაცვლად დიმას წარბი ცვიოდა. 500 ევროიანები ცვიოდა მაინც ჯობია. ეს რაც ჩემს რაც მინდოდა იმ ხელასოებით იყო თო. ხო, რავი, დიმა, შენს უპირატესობაზე მეტყველებს. არა, იცი კიდე ერთი ჩართო რა გამისწორდა რაღაც. ხო და ჩართი. აჰა. თოვლი მოდის არე მარე, მარე მარე. პანტერებით იფარება. იქარგება ყოფილა. მზეა მოდის თოვლი დნება. მე ცეკვას დავდგავ. სიზმარივით იქარგება. სიყვარული თოვლივით რომ მალე დნება, მენანება, მენანება. ცეკვავ? კი. სიყვარული თოვლივით რომ მალე დნება, მენანება, მენანება. მერე ირემს თოვლი მოდის. ჩურჩულებს და ზღაპარს ხვება. იყო და არა იყო რა. დაასრულებს ცისფერ ზღაპარს, საგან ცისფერიო. დაცრევლება დაიღვრება. სიყვარული თოვლივით რომ მალე დნება, მენანება, მენანება. სიყვარული თოვლივით რომ მალე დნება, მენანება, მენანება. მიდი, სოლო. წავიდა. რა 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 რა. ე არის. რა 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 იქარგება. დიმა ფხიზელი დიდველი დარვის. ჟურიკა ჩაკ ნორის ხვდება. ჟურიკა ჩაკ ნორის ხვდება. ბამ ბამ. ჩაკ ნორის ხვდება. აა ისი ამასობაში აი დღეს ეს ფოტო ის არ ქვია. ეს ვი გააკეთა? ეს ვინ არის? რაღაც ფილმში რომ თამაშობ არა გაქვთ რა. აა ის ერთხელ რა მოხდა კიევში? უი ხო, რა მოხდა კიევში? ასაკე ვართ, ეგ არ მინახე. აუ ძალიან კაია. ლორია რო გაქვთ, ხო რაღაც. შენ რო წიგნს კითხულობ და რაღაცებს რო იძახი წიგნი. ლორიას მაშინ ისაო შესთავაზეს და კითხულობს ეს. მე ვუთხარი ფეხბურთს დაანებე თავი და ჰოლივუდია მეთქი რა. ვის ეუბნებ მე ეს? ლორიას. ლორიას მეთქარ ფეხბურთს თავი დაანებე და მსახიობაზე გადაწვე. გახსოვს რა უთხარი ჭიჭე ბროლიაო? კარგი იყო არ გამიცანდა. ჩემი ჭიჭე ბროლიაო, გახსოვს რა უთხარე? ჩემი ჭიჭე ბროლია. აუ დღეს ძალიან საინტერესო თამაში გველოდება კრისტალბეთ ეროვნული ლიგის, რომელსაც მაინტერესებს აი ზალიკო მოიფიქრე? რა. რაც გინდა ჩაწერე. რამე რაღაცა. მიდი მეტე სვილაპარაკებ და მანამდე რაც გინდა ჩაწერე მე შენთან რა სალაპარაკო ეხლა სალაპარაკო რო პროსტა რაღაცა რო ხო სიტყვა და ნუ გამოვიცნობ. სიტყვა კი არ დაწერო, ბიჭო, ხაზებით. აა მივხვდი. პირველი არა, ასო ვაფშე არ დაწერო. მე მინდა ხაზები გაავ. აა მივხვდი. დიმა სრული სერიოზულობით შენ სიყვარულს, შენს მადლს, შენს ნიჭს, შენ კაცობას, შენ ადამიანობას გაუმარჯოს რა. შენ ღვაწლს გაუმარჯოს. ხედავთ როგორ სამედესეო აკადემიის რექტორს დიმა მატუკი ჯუნიორი კი არა და დიმა მატუკი მედეჯიმე. კაცი ხარ, კაცური. და ბევრი აი კაი ძმა. კაი რა მომერა მინდა. გაუმარჯოს. ეს არის ნუ? ასაკს ვერ დააგდენ დიმას რა, ისეთი ბავშურია. მართლა ეგრეა და მაგის გულწრფელობას გაუმარჯოს. ერთი რაღაცა მაქვს 58 წლის არის და გაჩვენებ თუ გინდა. აი როგორ გინდა რომ აი ადამიანმა თუ გინდა ერთად კინოში გაგიშვებ ადამიანმა თუ გინდა რომ ჩაგაქროს და აი დაგბრიდოთ აი ეს არის. კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაში. ზალიკობანი. აბა ვინ გამოიცნობს? დავიწყოთ. მე მოვალ, მე დიმასთან მივალ. დიმასთან მივალ და დავიწყებ. ა? არ არის. მოიცა, მაშინ არის მაშინ ერთი შენ ერთი მე მედეჯიმე. არა, როგორ ვახჩობ რა, სახჩობელას ხარ. ხო, სახჩობელა ერთი. არა, რიტო? არა. ი. ი არის. სად არის ჩაწერე? როგორ რამდენიც არის, იმდენი ჩაწერე, ერთი არ მოჟმოტო. აი ძუძუ გაწიე, საბრინა ხარ შეჩემ. აა, ეხლა შენ. ვა. ერთია მარტო ბიჭო. ხო. დაგვენძრა. წაგებული სვავს ბოლომდე. აი ეს დაბოლოება რა შეიძლება იყოს? წეღან რას ვთქვი მე? ა. ე თქვი, ე დაწერე, ე. ე? ე, იქნება არ არსებობს. არის, ე არის. ბოლო არის ე. ეხლა მე ვაცადე, ერთი შენ ერთი მე. ს. არ არის. არა ბიჭო, მოიცა, ნუ რა ტყნარდი შენ ჩემისა ერთ წამი. ჩამოვახჭო. ყველაზე მაგარი ბაჭარი. ეს ბოლო-ბოლო იმას ჩამოხატავს, ვიცი ზუსტად რა. მოატრიალე ერთ წამი. სავაჭროსი ხო არ არის? ე ე ეს წინ რა შეიძლება იყოს, რას გაიგებ? მოიცადე, ა მე ვიტყვი, რა მოიცა. ვ. არ არის ვიცი. ეხლა რომ უნდა დავხატო, ტანი? თავი, ტანი ხო? გაჩუმდი, ეხლა გაჩუმდი ბოზიშვილი. ა, ხო. ტანი, რა მაგარი ტანია. რა მაგარი ტანია, ეგეთი ტანი არავის არ. არა, ეგ ერთ ხაზი უნდა გამეკეთებინა ჯერ არ. მრგვალი მუცელი სენიორ, მუცელი. ლ. სულ არ არის ერთი ფეხი. დაგვენწა. თუ! არ არის მეორე ფეხი. რა არის? აი დედა მთელი ამბანი ჩამოთვალე. აუ ორი ხელი დაგვჭა. ო! არის ო! არის არის ო! რამდენი? აჩადე იე არის ხო ესე იგი? მოიცა მოიცა. ო, მოიცადე? ბ ესე იგი. ო ბ. ობოლი ა ოჩოპინტრე? ბიჭო ოჩოპინტრეა ხო? კი. ხო და ზალიკო! დაარტყი. ბიჭე ეროვნული ლიგა მაინც აი წინაღამ დაბრიდა ტიპი იმ ცეცხლეობებს იძახდა უკვე მაგებინებდა ერთი ყელზე მოწერა იყო დარჩენილი გადაეთრია. ციყვი ხეზე თოფი არა განცუდად მოქმედებს. გამომაფიქრებინა ოჩოპინტრე მე. შენ გენაცვალე. წუწუებს წადი აქედან ბიჭო. ზალიკო ხო და წააგე და ეხლა ეგ ჭიქა ჩაკალი. სად გავარტყი? აა უი და ამ ჭიქას დავლებ კაი. ეგ ჭიქა უნდა ჩაკალე. აი არა ბიჭო არ შეიძლება ამისთვის მო ზომა თვითონ იცის თავი დაანებე. ხო კარგი, კარგი. ამდენი ნაწვალები ეს რა რამაზიანებს ჩემი ფეხი კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ლაილაიში მოწვევისთვის, რაც ჩამოვედი ბალიდან გამოჯანმრთელებულ გამომფრინწლებული პირველად ამ გადაცემაში მოხვდი და ამ გადაცემაში დალევაც შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან კარგია, გამოიწერეთ ეს არხი აუცილებლად და უყურეთ და პოზიტივი, კაი ხასიათი ყველაფერი შეიძინეთ ჩვენთან ერთად. გაგიმარჯვოთ ძიმა და ნოდარ და წარმატებები მომავალ წელს 100,000 გამომწერი. აი ესე იგი 100,000 გამომწერამდე რო ახვალ ძიმა ამას ნამდვილად გააკეთებს. პირდაპირ რა ნამდვილად რა აა ზალიკ შეხედე. ვაიმე რა გამქრათ, ესე იგი იმის არა პოზებს გაგიკეთებთ 200,000 გამომწერზე უკვე. აი ამის შეიძლება რაც ამის ყბაში ჩემი მტერი ჩავარდა რა. მადლობა ძმაო. როგორც ზალიკომ თქვა, გამოიწერეთ, დალაიქეთ, დიდი მადლობა მთელი აი ამ წლისთვის, 2025 წლისთვის თქვენი სიყვარული, სითბო და კარგი კომენტარები ჩვენ არ მოგვკლებია და ვალაიქოთ და გამოვიწეროთ ჩვენი არხი, გავაგრძელოთ ესე. პროგრამა ლაილაი. ჟორიკა ხურა. პროგრამა ლაილაიში 200,000 გამომწერი და ძიმა იცეკვავებს. ძიმა იცეკვავებს ცეკვას წარბულს. კაი ძმა. მაგარ წელს გისურვებთ. ახალ წელს. მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ 26-ც მოვალ, ესე იგი, 100,000 გამომწერზე ხომ მოვდივარ და ისე რომ. კი, კაცო, ჯერ 50-ზე, მერე 100-ზე, მერე 200-ზე, 300-ზე და 300-ზე, 400-ზე და აი ვნახოთ სადამდე მივიდივართ, კაცო, ჯერჯერობით ვარ. აბა რა. მოკლედ ამ წელს ბოლო ლაილაია, დიდი მადლობა ყველას, ვინც აი ეს მთელი წლის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. ჩვენ ყველაფრით კმაყოფილები ვხართ, ძალიან გვიყვარხართ, ძალიან პატივს გცემთ და გისურვებთ, რომ 2026 ნებისმიერ შემთხვევაში უკეთესი ყოფილიყოს თითოეულ თქვენთაგან. ძალიან წარმატებული. გამოიწერეთ ჩვენი არხი, მიარტყით ღილაკს, მოარტყით ღილაკს, დაგულეთ, მიგულეთ, დალაიქეთ, ოჩოპინტრეს გაუმარჯოს. ოჩოპინტრეს. ასე უნდა დახატოთ ადამიანი. აბა ჰე, ზალიკო. დიდი მადლობა. ჟორიკა უდროოდ დაგტოვა და დღეს ოღონდ წავიდა 2026-ში კარგად ამყოფობ. ჩაკ ნორისთან ერთად, რა ვიცი, აბა ჰე. წარმატებები ყველას.